დღეს არის შაბათი 17 აგვისტო, საეკლესიო კალენდრით დღეს არის 4 აგვისტო და დღეს წმინდა მართლმადებელი ეკლესია მოიხსენებს 7 ეფესელ ყრმას, რომელთა სახელები არის: მაქსიმილიანე, იამბლიკო, მარტინიანე, იოანე, დიონისე, ექსაკუსტოდიანე, იგივე კონსტანტინე და ანტონიონი. ანტონინი უკაცრავად, ანტონინი. და ამათ შესახებ მინდა მოგახსენოთ, ოღონდ მოგონთ სანამ უშუალოდ ყრმების შესახებ მოგახსენებდეთ, მინდა ქალაქ ეფესოს შესახებ მოგახსენოთ რამდენიმე სიტყვა. ანტიკური ქალაქია ეფესო, უხსოვარი დროიდან არსებობს და სადღაც მეხუთე მეექვსე საუკუნეებში ბიზანტიის იმპერიაში კონსტანტინოპოლის შემდეგ მეორე ქალაქი იყო თავის სიდიდით და მნიშვნელობით. ძალიან ბევრი საინტერესო რამ არის დღემდე ამ ქალაქში. ეს თურქეთის ტერიტორიაზეა, შეიძლება მისი მოლოცვა უმრავ მომლოცველი ჩადის ამ ქალაქში. ეფესო სახარებიდანაც ცნობილია ეფესელთა მიმართ ეპისტოლე პავლე მოციქულის, ეფესელ ქრისტიანებთან როგორი ურთიერთობა ჰქონდა, მოციქულები დადიოდნენ ამ ქალაქში. ნუ უმნიშვნელოვანესი ქალაქი იყო, მაგრამ ალბათ ერთ-ერთი პირველი, თქვა თავისი ისტორიული თანმიმდევრობით რო ავიღოთ, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მნიშვნელოვანი ანტიკური სამყაროსთვის იყო ის, რომ ეფესოში იყო განსაკუთრებული კულტი არტემიდასი. არტემიდა იყო ბერძნული პანთეონის ქალღმერთი და განსაკუთრებული იყო კიდე განსხვავებული არტემიდა ეფესელი. რაღაც თავისებური განსხვავება ჰქონდა ამ არტემიდა ეფესელს და მისი ქანდაკება იყო ხისგან გაკეთებული, როგორც გადმოცემით, ნუ მისი ეხა აღარ არსებობს, იმიტომ რომ მოგახსენებთ რატომაც, და არსებობს მისი ასლები სხვადასხვანაირი და ნუ ულამაზესია ის, რაც დღეს არსებობს, ულამაზესია, ნუ ვიზუალური თვალსაზრისით, რა თქმა უნდა. და რაც მთავარია, არტემიდას ტაძარი ცნობილი 7 საოცრებათაგან, 7 ანტიკური საოცრებათაგან ერთ-ერთი, ეს იყო არტემიდას ტაძარი, რომელიც მეექვსე საუკუნეში ქრისტეს შობამდე აღაშენეს ამურძალებმა, გადმოცემით ამურძალებმა აღაშენეს და აქ მოხდა ერთი რამ ძალიან მნიშვნელოვანი, ფაქტიურად კაცობრიობის ისტორიაში ძალიან მნიშვნელოვანი რამ. უარყოფითი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ მიუხედავად ამისა რაღაცა გარკვეული, ესე იგი ცნობიერებაში გარკვეული არქეტიპია, მერე ბევრჯერ გამეორდა ეს ამბავი. ყოველ შემთხვევაში ეს არის ცნობილი, რომ ერთ-ერთმა პიროვნებამ, ადამიანმა, რომელსაც ერქვა ჰეროსტრატე სახელად, მოინდომა ესეთი აზრი მოუვიდა თავში, რომ ისტორიაში მოინდომა შესვლა. ესე იგი, არაფერი კეთილი არ გაუკეთებია ამ კაცს, რაღაც იკეთე, რომ აი რაღაც განსაკუთრებული თავის დამსახურებებისთვის ისტორიაში მოხვედრილიყო, მაგრამ ძალიან მდოდო რომ ისტორიაში მოხვედრილიყო და დაწვა არტემიდას ტაძარი მეოთხე საუკუნე ქრისტეს შობამდე. და ეს მისი ეს მოქმედება ფაქტიურად რაღაც წითელ ხაზად გასდევს მეორე კაცობრიობის ისტორიას. ძალიან ბევრი პიროვნება არის, რომელიც თავისი ბოროტი საქმეებით შემურჩა ისტორიას და ერთ-ერთი სწორედ აი დღევანდელ ჩვენს ისტორიას ეხება. ერთ-ერთი ასეთი პიროვნება, ეს არის რომის იმპერატორი დეციუსი, რომელიც სწორედ აი ამ ქრისტიანების დევნით შემურჩა ისტორიას. 2 წელი იყო სულ იმპერატორი. მე მინდა გაჩვენოთ დეციუსის გამოსახულება. ეს არის მისი ქანდაკება, ნახეთ, და არის რაღაცა უზადოდ შესრულებული უმშვენიერესი ქანდაკება, გამოსახულება, თორე თვითონ დეციუსი თლათ ესე იგი ვერ გამოირჩეოდა თავის მაღალი ზნეობით. და აი შემორჩა ისტორიას, რომ სწორედ ეს, და არა მარტო იმიტომ რომ მისი ძან მანაწამა ეს 7 მოწამე, 7 ეფესელი ყრმა, არამედ კიდევ ერთი მომენტი ეხავე მოგახსენებთ ამას, როგორ მოხდა ეს ამბავი, მოგიყვებით. და მერე ესე იგი ეფესოს შესახებ კიდევ მინდა გითხრათ ის, რომ ეფესოში გარდა იმისა, რომ ეს არტემიდას ტაძარი იყო, თავარი დღეს რაც არის ეფესოში, რო ჩადის ადამიანი, ეს არის ქრისტიანული სიწმინდეები. პირველ რიგში ეს არის ღვთისმშობლის სახლი, რომელიც 2 საუკუნის წინ გამოცხადებით ეუწყა ერთ-ერთ ადამიანს, რო არსებობს, გათხარეს, იპოვეს და სავარაუდოდ ძალიან მაღლი ალბათობით, ნუ ანალიზის მიხედვით, ეს არის ნუ პირველი საუკუნეა და ეს არის სახლი, სადაც ღვთისმშობელი ცხოვრობდა, როგორც ამენ. ანუ დღეს ამას ქვია ღვთისმშობლის სახლი და ეს ყო გამოცხადების შინაარსი, რომ აქ ეს ღვთისმშობლის სახლი და სწორედ უამრავი მომლოცველი ჩადის. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეფესოში არსებობს
ბაზილიკა, რომელსაც ეწოდება იოანეს ბაზილიკა, ეს არის წმინდა იოანე ღვთისმეტყველის, იოანე მახარებლის სახლი, ასევე ცხოვრობდა იქ და აქ არის დაწერილი წმინდა იოანეს სახარება, ნუ განუცემით, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ სავარაუდოდ ეს არის და აქაც უამრავი მომლოცველი ადამიანი მოდის და გარდა ამისა კიდე ძალიან ბევრი სიწმინდეა და მათ შორის არის სწორედ ეს არის გამოქვაბული ეფესოსთან ახლოს, სულ ახლოს არის ოკლონის მთა, ეგრეთ წოდებული ოკლონის მთა და აი ოკლონის მთაზე არის ეს გამოქვაბულები და აი ამ გამოქვაბულში ესე იგი სწორედ იყვნენ, დღეს არსებობს ეს ამის ნახვაშეილება, ეს იყვნენ ეს წმინდა ეს 7 ყრმა და ერთ-ერთი მათგანის წმინდა ნაწილი გვაქვს, ეს არის ექსოკუსტოდიანე, იგივე კონსტანტინე. აი ეს არის, ну, რა თქმა უნდა, ნამცეცები, იმიტომ რომ ხომ მოგიყვებით და მიხვდებით რომ რასთან იყოს ყველაფერი დაკავშირებული და კიდევ გაჩვენებთ ბარე ეხლავე მათ ხაც ეს არის მეცხრე საუკუნის მინიატურიდან ეს არის მეცხრე საუკუნის მინიატურიდან გამოსახულება და კიდევ გვაქვს უდნაგვიანდელი მე-14 საუკუნის ფრესკა აი ეს არის კიდე აი ეს არის გამოხატული ხაზი აქ სახელებიც აწერია სათითა ეს არის 7 ეფესელი ყრმა. ეხლა ამბავე. ესე იგი, ეს არის მესამე საუკუნე და ახლობთ 250 წელი ამ დეციუსის მმართველობის პერიოდია, როდესაც ну, მორიგი, ესე იგი, შიდათ ხდებოდა, ეს დაიწყებოდა ეს დევნა ქრისტიანების, შემდეგ ცოტა შენელდებოდა, შემდეგ ისევ ყოველი ახალი იმპერატორი რომ მოდიოდა, უკეთ ეტყობა რაღაც თვითდამკვიდრების იყო ეს ქცევა თუ რა იყო, იწყებდა ქრისტიანების დევნით, ძირითადად, რა თქმა უნდა, იყვნენ იმპერატორები, რომ ესე მკაცრად არ დევნიდნენ. დეციუსმა გამოაცხადა მოკლედ მორიგი დევნა და ჩამოვიდა ეფესოში და ეძებს ეფესოში ქრისტიანებს, მოყავთ ჯიან და ვიღაცამ ეს 7 ყრმა დაასმინა, ესენ მეგობრები იყვნენ, იყვნენ მეომრები. ეს მაქსიმილიანე იყო ქალაქის თვითონ ამ ეფესოს მართველის შვილი და დანარჩენები იყვნენ ძალიან წარჩინებული, ესე რომ ვთქვათ თანამედროვე სიტყვებით, კვიდრი ეფესოელები იყვნენ, ანუ ტრადიციული არისტოკრატული ოჯახებიდან იყვნენ 7-ვე. და ესენი იყვნენ სამხედრო სამსახურში. მოკლედ დაასმინეს ეს დეციუსთან, ვიღაცამ თავი გამოიჩინა, როგორც ხდება ხოლმე და მოიყვანეს ეს მიგვარეს ეს დეციუს ესენი. ну дециусма ესენი დაკითხა აინც იმის გამო რომ ესეთი წარჩინებული ოჯახებიდან იყვნენ ну თავაზიანად თავიდან და ამათმა ძალიან მტკიცედ მოუწოდა რომ კერპებისთვის შეეწირათ მსხვერპლი განსაკუთრებით არტემიდასთვის იმ დროისათვის ჯერ კიდე არსებობდა ეს არტემიდას ტაძარი მერე დაინგრა საბოლოოდ ანუ ესეთი წინასწარმეტყველება იყო რომ შუჯერ დაინგრეოდა ეს არტემიდას ტაძარი და მართლაც ესე სულ ყველა ანგრევდა ვინ დამყრობელი რატომღაც ერჩოდნენ ამ ტაძარს და მოკლედ ამათ შეესთავაზეს რომ არტემიდასთვის ხურპი შეეწირათ რა თქმა უნდა ამათმა უარი თქვეს იმიტომ რომ ესენი იყვნენ ქრისტიანები და უშიშრათ აღიარეს ქრისტე დეციუსის წინაშე ну дециуси ერთის ხრივ რა თქმა უნდა ძალიან გაღიზიანდა და განრისხდა მაგრამ მეორე ხრივ მაინც ანგარიში გაუწია იმას რომ ესენი წარჩინებული ოჯახებიდან იყვნენ და უთხრა რომ სალაშქროთ მიდიოდა და უთხრა რომ მე რაღაც დროის შემდეგ ეფესოში ისევ დაბრუნდები და კარგად მოიფიქრეთ და მე საბოლოოდ თქვენი საკითხი მე გადავწყვიტოთ და ეს 7 ყრმა განერიდა ამ ქალაქს აი მოკლონის თაზე როგორც ვთქვით მონახეს რაღაც გამოქვაბული და იქ დაიწყეს ცხოვრება ამ გამოქვაბულში. და ელოდებიან ხა ამ დეციუსის ჩამოსვლას და როდესაც ამასობაში ну იქ ცხოვრობენ ესენი ლოცულობენ ემზადებიან ამოწამეობრივ აღსასრულისათვის და მათ შორის იამბლიკო იყო უმცროსი ყველაზე და იამბლიკოს აგზავნიან ხოლმე ქალაქში ჩადის ეს იამბლიკო პურ საჭმელს ყიდულობს ამოვაქ და ну ესე გადის ეს დრო და ბოლოს გაიგეს რომ ჩამოვიდა დეციუსი და ემზადებიან ხა ესენი რომ ჩამოვიდა და დეციუს უთხრეს ისევ ეს კეთილის ყოფილები ბჭალებში რომ იქ იმალებიან ამ დროს არაფერს სწორად არ იმალებოდნენ განმარტოებით ცხოვრობდნენ და დეციუსმა გასაბძანება გააგზავნა ჯარისკაცები და რა ბძანება გასცა რომ ეს გამოქვაბული ამოეკოლათ კედელი დიდი გამოქვაბულია ამოეკოლათ შესასვლელი იქ რაღაც გვირაბები ვითარი და მოკლედ ამოქოლეს ისე ამოქოლეს, რომ ესენი გარეთ ვეღარ გამოსულიყვნენ.
და ეგ იყო ერთი მომენტი ამ ჯარისკაცებს შორის, ორი იყო ქრისტიანი. რა თქმა უნდა, იმას ძალიან ენანებოდათ ესენი, მაგრამ რა გაეწყობოდა და მათ დაწერეს ამათი ცხოვრება, ეს ამბავი მთლიანად აღწერეს, იმის გამო რომ ესე ამოქოლეს და რკინის ყუთში ჩადეს და ჩააყოლეს კედელში ეს, რომ იფიქრეს, რომ როდესმე ვინმე დაანგრევდა ამ კედელს და რომ ნახავდნენ, რომ აქ მოწამეები არიან, ყოველ შემთხვევაში ეს მაინც ეცოდინებოდათ, ვინ არიან ეს მოწამეები და აი თითქოს ამითი დასრულდა ეს ისტორია. დღევანდელ დღეს მოხდა ეს, როდესაც ფაქტიურად ესენი აღესრულენ ამ ამოქოლის, ნუ დღევანდელი დღე ითვლება მათი პირველი გარდაცვალების დღეს და ეხლა სწორედ ეს მინდა მოგახსენოთ, რომ ღვთის განგება. ესე იგი, აღმოჩნდა, რომ ესენი არ გარდაიცვალენ. გავიდა 200 წელი, 200 წელი ამათ ეძინათ. ესე იგი, ეძინათ, ეთყობა იქ ჟანგბადი, არ ვიცი ხამე ამას ვერ აღწინ სამედიცინო ენაზე, მაგრამ არსებობს ამის ახსნაც, ლეტარგიული ძილი თუ რა ვიცი რა ქვია ამას და მოკლედ ამათმა გაატარეს, ესე იგი 200 წელი ძილში და გავიდა ეს 200 წელიწადი და ნუ 200 წელი და თეოდოსი მცირე არის იმპერატორი და თეოდოსი მცირე, ესე იგი, ნუ განაგებს და აი ზუსტად ამ დროს და ეხა რატო მოხდა ეს? ეს არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ დროს ეფესოში უკვე, ნუ ეფესო ქრისტიანული ქალაქია, უკვე რომის იმპერია გახდა ქრისტიანული, გარდაიქცა ბიზანტიის იმპერიად და გავრცელდა ესეთი ერეტიკული ერესი ქვია ამას არასწავლებას, ერესი იმის შესახებ, რომ უკვეთი თაღდგომა შეუძლებელია. აქ ლაპარაკია საყოველთა უკვეთი თაღდგომაზე. თქვენ იცით ყველამ, რომ ჩვენ როდესაც ვამბობთ წამს, წამში არის სიტყვები მოველი აღდგომასა უკვეთით და ცხოვრებასა მერმისამის საუკუნესას. და აი მოველი აღდგომასა უკვეთით, აი იმის შესახებ იყო ეს ერესი, რომ როგორ შეიძლება მოველოდეს ქრისტიანი აღდგომას, რომ მოკვდება ადამიანი და დარჩება მისგან ძვლები და ეს ხორცი გაიხსნება. აი როგორ უნდა აღდგეს ამაში, ან როგორ შეიძლება, რომ ადამიანი, რომელიც ნუ ხო საყოველთა უკვეთით აღდგომას რამდენ საუკუნების მერე იქნება, ხა არ ვიცით როდის, მაგრამ ნუ ეს დრო გავადა. აი როგორ შეიძლება საუკუნების მერე ადამიანი ისევ გაცოცხლდეს? აი ესეთი, ესე იგი, ჭკვიანური ბრწყალებში სწავლება გავრცელდა და ნუ მიმდევრებიც გამოუჩნდნენ ამათ. და ის სწორედ აი ამ ღმერთის განგებით, სწორედ აი ასე დროს მოხდა ამათი გამოღვიძება. აი ეს გამოღვიძება მოხდა ესე შემდეგ მივითარებაში. პიროვნებამ, ვისაც ეკუთვნოდა მიწის ეს ნაკვეთი, სადაც ეს გამოქვაბული იყო, გადაწყვიტა, ნუ რაღაც მშენებლობა უნდა და ეს კედელი ცნობილი იყო, რომ გამოქვაბული ამშენებელი იყო, აღარ ახსოვდათ რომ შიგნით ვინმე იყო და მოკლედ ეს კედელი დაარღვიეს და ამ კედლის ქვები გამოიყენეს მშენებლობისთვის. და როგორც ჩანს, ნუ ან ჰაერი შევიდა შიგნით, ეს სუფთა ჰაერი თუ ჰერმეტულად იყო ეტყობა ეს ამშენებელი და მოკლედ ამათმა გამოიღვიძეს. ოღონდ გამოიღვიძეს ამათმა და არიციან, ეხლა წარმოიდგინეთ, როგორც მძინარი ადამიანი იღვიძებს და ძილის დროს რა მოხდა, ეხლა ნუ საიდანვე იცოდნენ და შეათ და გააგზავნეს ისევ ეს იამბლიქო ქალაქში. გაატანეს ფული. ჩავიდა ეს იამბლიქო ქალაქში და ერთი კი გაუკვირდა, რომ ქალაქის შესასვლელში ჯვარი დგას. ქუჩებში დადის და თითქოს იგივეა, თითქოს სხვა არის და თან ქრისტეს სახელი ესმის ხშირად, იმიტომ რომ დაძრები აშენებული, იმიტომ რომ ნუ გაოგნებულია მოკლედ ეს იამბლიქო, ვერაფრით ვერ გაიგო, ხა როგორ უნდა გაეგო და შედის იამბლიქო მოკლედ სავაჭრო ადგილას, სადაც იყიდება პური, საჭმელი და უნდა რომ პური შეიძინოს. და აძლევს ფულს. და ფულზე თქვენ იცით, რომ ყოველთვის ის იმპერატორი, ყოველ იმპერატორის დროს იჭრებოდა ფული თავიდან და მოკლედ ის იმპერატორია გამოსახული, რომლის დროსაც ესენი ცხოვრობდნენ, ეს არის იმპერატორი დეციუსი. და ესენი ჯერ თავიდან ეგონათ, რომ ყალბი ფულით უნდა პურისყიდა, მაგრამ მერე რომ ნახეს, მიხვდა ვინც ეს გამყიდველი, რომ ეს არ არის ყალბი ფული, რომ ეს არის დეციუსის გამოსახულების ნამდვილი ფული არის და იმ წუთშივე ესე იგი, ეჭვი გაჩნდა იამბლიქოს მიმართ, რომ ეტყობაო, შენ განძი იპოვეო, არ განაცხადეო, რაც დანაშაულად ითვლებოდა და ეხა შენ გინდა, რომ ეს ფული გაასაღო და სასწრაფოდ დააპატიმრეს მოკლედ ეს იამბლიქო, წაიყვანეს სამეფო მოხელეებთან და ისე მოხდა, რომ ეპისკოპოსი, იმიტომ რომ ეს ამან დაიწყო მოყოლა ამბის რა, თავისი ამბის. ხო და ეგონა თავიდან რომ ან სულელია ან რაღაცა მოკლედ ვერ არის ნორმალური, მოკლედ იმისათვის რომ გაერკვიათ ეს ვინ იყო ეს იამბლიქო, იმისათვის რომ გაერკვიათ, წაიყვანეს, დაკითხეს და ამ დაკითხვას ესწრებოდა ეპისკოპოსი
მაშინდელი ეპისკოპოსი ეფესოსი და მოკლედ ეპისკოპოსი მიხვდა რომ აქ რაღაცა ღვთის განგებაა და დაუჯერეს და გაყვნენ ამ გამოქვაბულში ავიდნენ და ნახეს ეს შვიდი ყრმა ნუ ცხადია საჭმელი წაუტანეს და მოკლედ აი ყველამ გაიხარა და იქამდე რომ იმპერატორის ყურამდეც მივიდა თეოდოსის ყურამდე ეს ამბავი და იმპერატორმა ინება თვითონ ჩამობდანება და თვითონ მისვლა ნუ წარმოიდგინეთ ახლა როგორი ამბავია და მართლაც მივიდა მივიდა გაიცნო ესენი ფაქტიურად წმინდანები უკვე ხო და აი ამ საუბრისას როდესაც ამათ მოუყვეს რაღაც გაიცნეს ესე აი ჩამოკიდეს თავები როგორც გამოცემა არსებობს და დაიძინეს კიდევ ერთხელ და ეს მოხდა 22 სექტემბერს და აი დღეიდან 22 სექტემბრამდე იცოცხლეს ამათ მახელმეორედ და დაიძინეს უკვე შემდეგ უკვე ნამდვილად ესე იგი საყოველთაო აღდგომამდე და აი ამათი წმინდა ნაწილი ერთ-ერთი როგორც მოგახსენეთ კონსტანტინესი ექსაკუსტოდიანე ესე ქვია იგივე კონსტანტინე აი ამ წმინდა ნაწილი გაგვაჩნია ჩვენ დღეს და შეგვეციოს და ჩვენს აი ამათი წყალობით კიდევ უფრო მყარად და მტკიცედ გჯერა რომ იქნება საყოველთაო კრეთით აღდგომა და მერთმა ყველანი აგვადგინოს და კიდევ ერთი წმინდანის შესახებ მინდა მოგიყვეთ, რომლის ხსენებაც არის ხვალ 5 აგვისტოს. ეს არის ასევე გამორჩეული წმინდანი. ეს არის ემიგდიუსი, ანუ ემიდიუსი, ესეც ამბობენ. ეს არის ასკოლი პიჩენო, ესეთი ქალაქია იტალიაში, ამის ეპისკოპოსი იყო, ეს მოვაწეულდა დიოკლეტიანეს დროს და ამასთანაც ძალიან საინტერესო ისტორია, ასევე ესეთი აი არქეტიპი ერთ-ერთი ქრისტიანულ აზროვნებაში. ანუ ეს არქეტიპი რას ნიშნავს? სქემა რაღაცნაირი, რომელიც ძალიან მოქმედებს, თუმცა ეს არის ამბებზე, ბევრჯერ გამეორებულ ამბავზე მომხდარი, მაგრამ რაღაცნაირად ეს ძალიან შთამბეშტავი ამბავია და ეხლა მოგახსენებთ ამის შესახებ. ეს როგორც მოგახსენეთ, არიციან ზუსტად 303 ან 309 წელია, როცა ეს მოწამეობრივად აღესრულა. ეს გერმანელი იყო წარმოშობით, გერმანიის ქალაქ ტრიერიდან იყო და ჩამოვიდა რომში, იქ მოექცა, გახდა ქრისტიანი და ჩამოვიდა რომში და რომში ერთ-ერთმა მოქალაქემ გრაციანემ მიიღო იგი თავის სახლში. არ იყო გრაციანე ქრისტიანი, უბრალოდ მიიღო, ეს არჩენებული პიროვნება იყო და მიიღო თავის სახლში და გრაციანეს ყავდა ძალიან ავად ქალიშვილი და ამან განკურნა თავისი ლოცვით ეს ქალიშვილი. ამის შემდეგ კიდევ ესე იგი რომ გაიგეს ეს ამბავი, ბევრი ადამიანი მოვიდა სანახავად და კიდევ მოვიდა მათ შორის იყო ერთი ბრმა, რომელიც ასევე განკურნა და ეს რომ ესე იგი მოკლედ ამარო ერთი განკურნა, მეორე განკურნა, გაუვარდა ამას სახელი ეს რომაელები იმ დროისათვის ჯერ კიდევ ეს დიოკლეტენეს დრო არის და არ იყვნენ ქრისტიანები, ნუ ქრისტიანობის შესახებ იცოდნენ, მაგრამ არ იყვნენ ძირითადად და მოკლედ ეს ჩათვალეს, რომ იმდენად შთამბეშტავი იყო ეს რომაელებისთვის, საერთოდ ძალიან რაღაცნაირად მეამეტი იყო ხალხი ეთქვა მაშინ. ჩათვალეს, რომ ეს არის აპოლონის შვილი, ღმერთის, მათი პანთეონიდან, რომ აპოლონის შვილია და მოკლედ არც დააცადეს ამას, მოკლედ ბევრი ლაპარაკი და გააქანეს ეს ძალი და დაამწყდიეს, მიიყვანეს ესკულაპი. ესკულაპი ცნობილი მკურნალი არის ასევე ბერძნული მითოლოგიიდან და დაამწყდიეს ამ ესკულაპის ტაძარში მოკლედ. ნუ ეს ემიგდიუსი თან ეტყობა კეთილი ადამიანი იყო და მიუხედავად ამ ძალადობისა მაინც ესე იგი ლოცულობდა და კურნავდა, აი უამრავ ასობით ადამიანს მოდიოდა, მოდიოდნენ მასთან ნესნეულები და კურნავდა და ბოლოს ესე იგი თავისი ლოცვით დაანგრია ეს კულაპის კერპი, დიდი ქანდაკება იდგა და მისი ლოცვით ეს დაინგრა და დაიმტრა და ეს ტაძარიც დაინგრა, რის გამოც ნუ ესე ხა უკვე ეს განარისხა. მაშინ იყო მართველი პოლიმიუსი. პოლიმიუსი ერქვა სახელად მართველს და განრისხდა, მაგრამ თან ესე იგი ისეთი სახელი ქონდა ამას გავარდნილი, რომ პირველ რიგში რა თქმა უნდა ეს პოლიმიუსი ეცადა, რომ გადმოებირებინა, რომ ღმერთებისთვის თაყვანი შეეწირა და პოლიზია ყავდა ქალიშვილი ულამაზესი და უთხრა, რომ აი ამას ცოლად გამოგატანო და ამან გაიცნო ეს ქალიშვილი და მოკლედ უკადაგა და მოექცა ეს პოლიციაც
და უამრავი ადამიანი მოექცა ამისი ლოცვით და ბოლოს ეს ისე განრისხდა, ესე იგი, და ბოლოს ვერაფერი ვერ გააწყო პოლიმიუსმა ბრძანა ამისი თავის მოკვეთა და აქედან იწყება სწორედ ეს განსაკუთრებული თავისთავად უკვე განსაკუთრებული ამბავია, მაგრამ ესე იგი, ახლა მე გაჩვენებთ თქვენ აი ამ ორ გამოსახულებას. ეს არის ეგრეთ წოდებული წითელი კოშკი. Tempietto di Sant'Emidio Rosso, ესე ქვია მას იტალიურად. ამ მასკოლი პიჩენოში არის ეს კოშკი, აი აქ მოხდა თავის კვეთა. Да, а ეს არის მეორე ადგილი. ეს არის მეორე ადგილი უკაცრავად, აი ეს არის მეორე ადგილი. Tempietto di Santo Emidio alle Grotte. ესეც ასკოლი პიჩენში არის. უკაცრავად რა, უკვე მოგაჩვენეთ, აი. აი ეს. აი ეს. ეხლა რატო ეს ორი ადგილი მნიშვნელოვანი? თუმცა ეს ზუსტად ვერ გეტყვით რა. კონფიგურაცია მათ შორის განლაგება როგორ არის და ესე იგი თავის კვეთის ადგილიდან ამან თავისი თავი აიღო ხელში და აი ამ გამოქვაბულამდე იარა და მიიტანა ეს თავისი ქალა. თავისი თავი, მოკვეთილი თავი. ეს ამბავი რამდენჯერმე გამეორდა წმინდათა ცხოვრებაში, მაგალითად ერთ-ერთი ასეთი ძალიან ცნობილი შემთხვევა არის პარიზში. მონმარტრზე ზუსტად ესეთი რამ მოხდა. პარიზის ეპისკოპოსი იყო მესამე საუკუნეში დიონისე, წმინდა დიონისე, რომელსაც ხშირად იდენტიფიცირებას ხშირად ესე იგი აი ზუსტად არ არის ცნობილი ეს იყო დიონისე არეოპაგელი თუ ეს იყო სხვა დიონისე, მაგრამ ეს ამბავი კი ცნობილია, რომ მას მოკვეთეს თავი და აი მონმარტრზე, ესე იგი მონმარტრ მოწამეთ მთას ნიშნავს და აი ამ ესე იგი აიტანა ტაძრამდე თავისი თავი ხელით და გარდა ამისა კიდე რამდენიმე შემთხვევა იყო წმინდათა ცხოვრებაში და ეს წმინდანები ძირთად ესე გამოიხატებიან საკუთარი თავით ხელში. და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ამბავი ამასთან დაკავშირებული, ეს ამ დიონისეს ეხება, დიონისე დენისი ესეთი სახელია, თუმცა დღეს ჩვენ ემიდიოზე ვსაუბრობთ, რომელმაც ასევე ეს გაიმეორა თუ გააკეთა დენალის სათქმელი, ახლა რომელი უფრო ადრე იყო, ესეც მესამე საუკუნეა, ნუ ეს მეოთხის დასაწყისი, ალბათ ის დოიდიონის. და ესეთი რამ მოხდა, ეს უკვე არის თორსები სადღაც მე-18 საუკუნეში პარიზში იყო ძალიან ცნობილი სალონი, სადაც იკრიბებოდნენ, მსჯელობდნენ და ერთ-ერთი ძალიან ცნობილი ქალბატონი იყო, ვისაც ეკუთვნოდა ეს სალონი და ერთხელაც ჩამოვარდა საუბარი ამის შესახებ, რომ აი როგორ შეიძლება ეხა ეს ვთქვა დაიჯეროს ადამიანმა და რომ ესე მოჭრილი თავი აიღო ადამიანმა ხელში და თან ერთ-ერთმა დამსწრემ ესეთი რაღაცა თქვა, რომ თანო რამხელა მანძილი გაიარაო, ესე ამდენი როგორ იარაო ამ მოჭრილი თავითო და ეს ძალიან ცნობილი გამონათქვამი არსებობს აი ამ სალონის მფლობელი ვინც იყო, ეხლა მომივარდა უბრალოდ სახელი თავიდან, ძალიან ცნობილი ქალია და ესეთი რაღაცა თქვა, რომ თავარია პირველი ნაბიჯის გადადგმა. და ეს დარჩა შემდეგ როგორც თქმულება, რომ როგორც გამონათქვამი, რომ აი თავარია პირველი ნაბიჯის გადადგმა. და მართლაც რომ დაუკვირდეთ, ალბათ ეს არის თავარი. გადაწყვეტილება. და შემდეგ უკვე ესეთი აღსრულება. და ბოლოს მინდა მოგახსენოთ კიდევ ერთი ამბავი ამ წმინდა ემიგდიუსთან დაკავშირებით, უკვე მოგვიანებით მე-16 საუკუნეში ცხოვრობდა ამ ქალაქში ძალიან ცნობილი მხატვარი კარლო კრაველი, რომელსაც უწოდებენ ეს აღორძინების ხანის წინვალე მხატვარი იყო და უწოდებენ უსამართლოდ მივიწყებულ გენიოს ამ კარლო კრაველის, ნაკლებად ცნობილია, მაგრამ როგორც ჩანს კი, ნუ ალბათ მე არავარ თვითონ ხელოვნება ცოდნე, მაგრამ არაფერთ არ ჩამოვარდება აღორძინების ხანის მხატვრებს და ჩვენ ფაქტიურად ემიგდიუსის გამოსახულება კარლო კრაველის წყალობით აქვს შემოჩენილი. ეს არის ესე გამოიყურება მთლიანად, ეხლა გაჩვენებთ მის სახეს განსაკუთრებით. აი ეს არის წმინდა ემიგდიუსი და აი ფრაგმენტი და დამეთანხმებით, რომ ძალიან შთამბეშდა. აი ეს არის წმინდა ემიგდიუსი. შეგვეციოს
წმინდა ემეგდიუსის მადლი, ასევე 7 ეფესელი ყრმის, ღმერთმა დაგლოცოთ. ჩვენთან არს ღმერთი.